Amerika Sakartvelos tanamshovlobis 25 წლის თავს აღნიშნავენ საქართველოში. Ამ თარიღთან დაკავშირებით ქვეყნის მასშტაბით ყველა ქალაქში ამერიკის დღეების კვირეული ტარდება. Საერთო 25 წლიანი წარსულისა და საერთო მომავლისადმი მიზღვნილი საიუბილეო პროგრამის ფარგლებში 24 აპრილს ამერიკელმა დიპლომატებმა ქუთაისში ამერიკის დღეები საზეიმო ვითარებაში გახსნეს. Amerika Sakartvelos ურთიერთობების 25 წლის თავს მიეძღვნა ქუთაისის ილია ჭავჭავაძის სახელობის საჯარო ბიბლიოთეკასთან არსებულ ამერიკულ კუთხეში. Იუბილესთან დაკავშირებული გამოფენა. Გამოფენა სახელწოდებით „ქართველები ამერიკაში“. კვირეულის ფარგლებში დაგეგმილია საჯარო ლექციის წაკითხვა და დოკუმენტური ფილმის ჩვენება. Am Jubiläum wird der Bakutais Samerikoli Kutrez, Trentan, Dres, und dort April, Armut Genilia, Patobis Kamopena, Kartoli, Emigranten, Amerikaschi. Es sind Gachlaut, Kartoli, Snobili, Emigranten, in Amerikis, Zorbashi, Scheitan, es gab Gorlitz, Lili, der Gana Vitares, Amerikis, Historie, Schevnen, Gorz, Armuable. Sakartolos, Amerikis, und der Hutlian, Megoprobas. Dres Kutaishi, საჯარო ბიბლიოთეკის ამერიკული კუთხეც აღნიშნავს. Ძალიან საინტერესო გამოფენით და სხვადასხვა პროგრამებით. Ეს კუთხე უკვე 5 წელი არსებობს და მინდა ვთქვა, რომ ამ ხნის განმავლობაში ძალიან ბევრ საინტერესო პროგრამა, ძალიან საინტერესო პროექტის განხორციელება მოხდა აქ. Ძალიან დაინტერესებული არის არა მარტო ახალგაზრდობა, უკვე უფროსითაობის წარმომადგენლებიც დადიან ჩვენთან ამერიკულ კუთხეში. Ეს იქნება ინგლისური ენის შესწავლა თუ სხვადასხვა პროექტებში მონაწილეობა.